Tulit, ali konda sahelov nebospero, epsat, cenzuram, da represivna cultura și ciehce. Ja, magram, i se vrogor se schoa, krizi se bizdros, hdeba, holme, helova nebma, čuenes principe bizert guleba. Ukrajina și Putin și Čečeris, pirveli vedridanke, kartveli, muziko se bim, ocekove bim, cerle bim, hatro bi akti, ura čertne, solidarobi se akcije pšida, i sra carga aketa heli supleba, šekvna kultura, a čuena tenet gomis zlieri magaliti. Paraket, și da probleme ze arți, cartul, sadam șelo, culturis politica ze arți, tangreul gelaze, an muzeumi da în camotevnul specialiste ze amaze sfadros, veți tebi arda cam zimot, ca ce în not reportaj zgmirebi, romle să ertim tavari hirebuleba, ertiene, tesaris, tavi supleba, da cu ala madgans, sfatașoris, upirobot, șcera ucrainis, camar ciobis. Tas 22 წლის 24 თებერვალს უკრაინაში რუსეთის შეჭრის დღეს პირველი იყო ვინც ომის დაწყებიდან რამდენიმე საათში უკრაინულად იმღერა და საკუთარი თავისუფლებისა და თანადგომის ხმა საცხოვრებელი სახლების სარდაფებსა და მეტროებში შეფარებულ უკრაინელებს გაუგზავნა. Ქართული სცენა არიკმარა და ნიკოლოზ რაჭველთან ერთად ომის შუაგულში კიევის მეტროში კონცერტი გამართა. Olaze, zustat ucrtinau de timp, asta este un ram de netmișnelovania, hma, hma, tauis plevis, muzicis hma, omistros. Zustat imat gilas, metro tauis plevaze, sadat, hedav diro, da mi-a nepsar conda ce s-a treblo, baro tauis, ca cerebaze, ce am asulit, da, am ca cerebaze, ca tauis pleva. Ce s-a gwerdit, ce animezobeli, როდესაც ომშია, შენ უნდა დარჩე ადამიანად. Წონასწორობა დაკარგულ სამყაროში ომის პირისპირ დარჩენილ შეშინებულ ადამიანებს თეატრიც დაეხმარა და ისე როგორც უხსოვარი დროიდან ახლაც ნამდვილ თავშესაფრად იქცა. Ar შეიძლება არ ვახსენოთ ის თეატრები რომლებიც უკრაინაში და მის საზღვრებს გარეთ გადაიქცნენ ერთგვარ თავშესაფრად. Პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. Ეს იყო თავშესაფარი დევნილებისთვის. Ეს იყო თეატრი მარიუპოლში, ეს ტრაგიკული თეატრი, რომელიც დაიბომბა. Ჩვენ როცა კითხვას ვაზრდით, რას უნდა აკეთებდეს თეატრი, ან რას უნდა აკეთებდეს ხელოვნება. Ეს კითხვა შეგვიძლია დავსვათ ასევე, რას უნდა აკეთებდეს ერთი ადამიანი მეორე ადამიანისთვის. Უკიდურესი პოლიტიკური რყევების ფონზე ქართულ თეატრს მთელი წელი რწმენა არ დაუკარგავს. Რეალობას თვალი გაუსწორა, სათქმელი სცენიდან თქვა და ერთგვარ მანიფესტად იქცა. Ძალიან საშიშ დროში ვცხოვრობ, ძალიან ძნელ დროში ვცხოვრობ. Სამყარო იცვლება, ჩვენ კიდე არ ვიმჩნევთ ამას. Ბოდიში უნდა მოვიხადო ჩემი ოპტიმიზმისთვის, მაგრამ ამ ცუცში შესანიშნავ ვიზგებს მომავალისთვის შესანიშნავ შესაძლებლობებს ხედავ კულტურისთვის. Coca-Cola-ს ძველი ქარხანა კულტურულ ეპიცენტრად ომის დაწყების თანავე იქცა. Სოფო ჭყონიას მიერ ჩაფიქრებული 2022 წლის კულტურის დღეების მეშვეობით ქართულ და უკრაინელ არტისტებთან ერთად უკრაინელ ხალხს სოლიდარობის გამორჩეული მაგალითი აჩვენა. Კულტურას და ხელოვნებას უფრო სწრაფად შეუძლია ადამიანებისთვის იმ ინფორმაციის მიწოდება და ასე ვთქვათ ხმა ხმის მიწოდენა, ვიდრე ვთქვათ უფრო სწრაფად შეუძლიათ ხელოვანებს ეს გააკეთონ სხვადასხვა ფორმით, ეს იქნება მუსიკა, კინო, მხატვრობა თუ მწერლობა თუ სხვა. Მე მინდა ჩვენი მხარდაჭერა გამოუხატო უკრაინელ ხალხს. Слава Украину! Героям слава! 17 წლის მანძილზე პირველად ხანგრძლივი გასტროლი იძულებით ომის დაწყების დღეს შეწყვიტა. Ამის შემდეგ მთელი წლის მანძილზე სამშობლოში უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერი საქველმოქმედო კონცერტების მთელი სერიაც ჰქონდა. Ეს იგივე ჩვენი ტრაგედია პირადი, როგორც არ უნდა მოიქცეს გარე სამყარო,
შვილები ვიქნებით უკრაინის გვერდზე ყოველთვის. Ჩვენ ამას გამოვხატავთ ჩვენი შემოქმედებით, რა თქმა უნდა. Ხო, ეს არის ჩვენი იარაღი. Я люблю тебя. Мы скоро зустрінемось. Мы скоро зустрінемось. Омиса და უღიმღამო ცხოვრების ფონზე ქართველი ხელოვანების მიერ ჩატარებული სოლიდარობის აქციები იყო ერთგვარი სინათლე და რწმენა, რომ სანამ ერთი ადამიანი მაინც საკუთარ თავში ატარებს მორალს, ყველაფერი შესაძლებელია. Კულტურა არის განცდა, ანუ ინტელექტუალური განცდა შენი ქვეყნის. ვიხარ შენ, როგორი ერი ხარ, როგორ ატარებ ამ მეხსიერებას, როგორ იყენებ ისტორიულ მეხსიერებას, როგორ სწავლობ ისტორიულ გაკვეთილებზე. შემთთვისაც პერსონალურად ის ხელოვნებაა დღეს საინტერესო, რომელიც რეფლექსირებს წელს შიშისა და სიმხთალისაგან თავისუფალმა კულტურამ ადამიანები იმაზე დააფიქრა, ვინ ვართ და რა გვინდა. Მართალია 2023 წლის დადგომას რთულ ვითარებაში ვხვდებით, მაგრამ უკრაინის გამარჯვების უნდა გჯეროდეს. უკრაინის, რომელიც ახალ წელს სასწაულებს თავადაც არ ელის, თუმცა თავად ახდენს სასწაულებს.